Вигацистуис. Забва убрал от ситва. Чуентуиски. Саварели сакме. Да из концентрация с овели набиджис цинит хопс. Ховал джерзе. Хава жокей. Шта агонепс да агавсепс залебит имиствисрон. Сакутари тавиц да суэбиц энергиит дамухтот. Хава жокей. Энергия. Сакмиствис. Гардахме лоцнебеби гегмебат. Гегмебеги ахтени лоцнебебат. Чайтеси. Шта агонепс? Დაზიანებული თმა, გაყოფილი ბოლოები. მის აღდგენა მჭირდება. აღმოაჩინე სუპერხილი ამლის ზეთი ფრუქტისში და ემშვიდობა გაყოფილ ბოლოებს. ის აღადგენს თმას. გამდიდრებულია ფრუქტოზით და პროტეინებით, პარაბენების გარეშე. თმა გამოიყურება უფრო ძლიერად. გაყოფილი ბოლოები გადარჩენილია. ერთი წლის დაზიანების აღდგენა სამ გამოყენებაში. აღმოაჩინე შენი სუპერთმის ძალა. ფრუქტისი და ემშვიდობა გაყოფილ ბოლოებს. სუპერხილი სუპერთმისთვის. გარნიე. რამდენი თაობა შევიცვალეთ. პატარა ვიყავ. Маграм дидетен галунарджот. Джинсебзе давихатет тависуфлеба. Усмендит имас, рац мокцонда. Мгеродит ик, садац викрибебодит. Каваперадет нацрис перикедлеби. Вицекот ертат да видекит ертат. Цин кидел беври рамгвелис. Бравлзда эсцари. Пепси. 40 цели საქართველოში. Сицилис ганчавипси, пирдапири მნიშვნელობით. Урологиური საფენები ტენელეიდი, ანეიტრალებს სუნს. 8 ჯერ უფრო მშრალია ვიდრე ჩვეულებრივი ჰიგიენური საფენი. ტენელეიდი უზრუნველყოფს სიმშრალესა და დაცვას. Тамаше, ицекве, им хиаруле, ореостан ертад. Пепсис დაბადების დღეა. Сюрпризები გელოდება. აღმოაჩინე კოდი და ქულები ვერცხლისფერი თავსახურის ქვეშ. გააგზავნე კოდი 91119-ზე ან pepsi.lg-ზე. შეაგროვე 40 ქულა. მიიღე გარანტირებული პრიზი და შანსი მოიგო პრიზები. Pepsi, მრავალ პრიზებს დაესარი. რასაც არ უნდა აკეთებდე, ადრე თუ გვიან შესვენება გჭირდება. მაგალითად ახლა. მე ვაგასილი შესვენებისთვის და კეთილი გადახურებისთვის. გახსნილი შესვენებისთვის. გინდა შესვენება. მაშინ კაპიტალი გჭირდება. შენჯრიე უგემრიელესი ფორთოხლის ნაჭრები ჯამი ფორთოხალი სი ფორთოხალი და განიტვირთე მომენტალურად სნე კიკაპი პაპით მოსვი კაპი კაპი კერამიკული ფილები და აბაზანის აქსესუარები ზოდი დეტალები ქმნიან ჰარმონიას როცა ნამდვილი ხარ ცხოვრებაც ნამდვილი ხდება ზედმეტი სიტყვების გარეშე ამბობ რასაც ფიქრობ იცმინდები და ჩემსავით ნათელი ხდები. იყავი ნამდვილი, სპრაიტი, იყავი ის, ვინც ხარ. დაამარცხებო ასილი. ტეტრალექსი ზუსტად ის არის, რაც გიშველის. გამოყენებისას გაიცადეთ ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მომართეთ ექიმს. ახლა კი ბოლო შეკითხვა. ჩამოთვლილთაგან, რომელი უზრუნველყოფს თქვენი კბილების ანტიბაქტერიულ დაცვას 12 საათის განმავლობაში? A. ჩაფხუტი, B. პირადი მსველი, G. Colgate Total. პასუხი ცხადია, მაგრამ ჩემი სტომატოლოგი აგვიხსნის რატომ. ბაქტერიები პირის ღრუს სხვადასხვა პრობლემის ძირითადი მიზეზია. თუთი ის და არგინინის შემცველი Colgate Total მაგნიტივით ეკვრის კბილს და მას 12 საათის განმავლობაში იცავს. პასუხია Colgate Total. სწორია. Colgate Total ანტიბაქტერიული დაცვა 12 საათით. Sex chartet finaris საყვარელი მომენტი საყვარელი ნაკილი ვინარის შეუკვეთე რაც გინდა ჩვენ მოგიტან ვინარის გადმოწერე აპი შეუკვეთე და ჩვენ მოგიტან ვინარის yeah
რატომ უხდება ფანტა წახემსებას? იმიტომ რომ ის ფანტასავით სახალისოა. წაიხემსე ფანტასთან ერთად. გაერთე, გაიმეორე. Head & Shoulders-ისგან ახალი სისუფთავის სერია. ფორების დაბანის ტექნოლოგია აცილებს თმას სხიმს და ქერტლისგან იცავს თავისკანს 72 საათამდე. Head & Shoulders-ი უზრუნველყოფს ღრმა წმენდას ჰიგიენისთვის. Crystal Bet-ზე საქართველოს ნაკრები ყოველთვის მოგებულია. ჩაერთე პატრიოტის აქციაში, დადე ფსონი საქართველოს გამარჯვებაზე კოსოვოს წინააღმდეგ და ვერ მოგების შემთხვევაში დაიბრუნე 100% ფრიბეთი. Crystal Bet, მუდამ ნომერი პირველი.